თანახმა ხარ ჩანგალო ცოლად შეერთო კენედი და ერთად იცხოვროთ. დღეიდან თქვენ ორი იქნებით ქმარი და დანა. ვინ მოწამლა პატარძლის მეჯვარე? ბონი, შენთვის რაღაც გვაქვს. მადლობა, მადლობა. გამარჯობა, მე ლილი პატი ვარ. მოდი ვითამაშოთ. ისევ გადაშენება ოღონდ ეგ არა. ბონი, მორჩა დროა გათიშო. კარგი. უნდა დაგელაპარაკო აპარატო. გთხოვ, ლილი დამიძახე. მე და სათამაშოები მთელი ზაფხული ვშრომობთ, რომ ბონის ახალი მეგობრები გაეჩინა, მაგრამ მე შენ გამოჩნდი. და რო გელაპარაკები, რატომ არ მისმენ? მე ყოველთვის გისმენ. ხედავ? მე და სათამაშოები მთელი ზაფხული ვშრომობთ. ახლა ესპანურად. წავედი, კარადაში ადგილი დავიკავა. ჯესი, ალო. სათამაშოები მართლა ისე ცუდ დღეში არიან, როგორც ამბობენ? სულ მიტოვებულ სათამაშოებს პოულობთ. დავიღუპეთ. ტექნოლოგია ჩვენ სახლშიც შემოიჭრა. აღარ ვიცი, ჯესი. სათამაშოები თამაშობენ, მაგრამ ტექნოლოგიებს ყველაფერში იყენებენ. ეს მოწყობილობა მალე ბონის წამართმევს. ივნისში. ვუდი, უდი მოვიდა. რაც შემეძლო სწრაფად მოვედი. კაბა რატომ გაცვია ვუდი? სხვათა შორის ამას პონჩო ქვია. ვიღაცას ყავისფერი მარკერი ჭირდება. არ გაინძრე, ვინ ხარ? მოიცა, წყნარად მეგობარი ვარ. ძალიან მოგვენატრე მეგობარო. შენ ვინ ხარ, სათამაშო მოხუცი კაცი? რა? მოხუცი გონი ხარ, იმიტომ რომ მელოტი ხარ ვუდი. ბონის ისეთი ვინმე ჭირდება, ვინც ამ საუკუნეში გაჩნდა. აბა კარგად სათამაშოებო. დისნეი და პიქსარი წარმოგიდგენთ. დახმარება დაგჭირდება. შანსი არაა. დრო შეიძლება შეიცვალოს. გარბის ბაზ! მაგრამ მეგობრები, ამ პლანეტაზე ჩვენი მისიაა ბავშვი გავაბედნიეროთ. სამუდამოდ რჩებიან. ბონის ჩვენ ისევ ჭირდებით. წამოდი ხარისთავა. ბაზ, შენ აქ დარჩე, მე გავყვები. შენი აზრით ვერ შევძლებ? ბაზ, არა. მაგარი პონჩოა. რა კარგია რომ ისევ ჩხუბობენ. ნამდვილად. სათამაშოების ისტორია 5. მხოლოდ კინოთეატრებში 2026 წელს.